ერისკაცობაში მისი სახელი ირაკლი შიოლაშვილი იყო. სახელი ილია 24 წლის ასაკში სასულიერო აკადემიაში მეორე კურსზე სწავლის დროს მიიღო, როცა მაშინდელი პატრიარქის ლოცვა კურთხევით წმინდა ალექსანდრე ნეველის სახელობის ტაძარში ბერად აღკვეცეს. 1977 წელს საქართველოს ეკლესიის ისტორიაში ახალი ეპოქა დაიწყო. პატრიარქ დავით მეხუთის გარდაცვალების შემდეგ სიონის ტაძარში მე-12 საეკლესიო კრებამ კათოლიკოს პატრიარქად ერთხმად ილია მეორე აირჩია. 25 დეკემბერს სვეტიცხოვლის ტაძარი, სადაც ერთხმად არჩეული პატრიარქის ინტრონიზაცია გაიმართა, ქვეყნის სხვადასხვა კუთხიდან ჩამოსული ხალხით იყო სავსე. პატრიარქობის პირველი პერიოდი განსაკუთრებით მძიმე აღმოჩნდა, რადგან საბჭოთა რეპრესიებისა და დევნის შედეგად ეკლესია, მონასტრების, ეპარქიებისა და მრევლის რაოდენობა საკმაოდ შემცირებული იყო. ფასდაუდებელია პატრიარქის წვლილი ახალი ტაძრების მშენებლობის და ძველი ეკლესიების აღდგენის, მოსახლეობაში რწმენის განმტკიცების, მრევლის რაოდენობის ზრდის და საერთაშორისო საეკლესიო კავშირების გაძლიერებაში. სწორედ მისი ძალისხმევით მოხერხდა 1990 წელს მსოფლიოს საპატრიარქოს მიერ საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენა. საქართველოს მართლმადიდებელ სამოციქულო ეკლესიას ილია მეორე ქვეყნის საეკლესიო ისტორიაში ყველაზე დიდხანს 59 წლის განმავლობაში მეთაურობდა. მისი ყველა სიტყვა, მოქმედება, ნაბიჯი, რჩევა, მოწოდება და გზავნილი სიბრძნით, ღვთისა და მოყვასისადმი უდიდესი სიყვარულით, გონიერებით და ხალხზე ზრუნვით იყო სავსე. ყველა განზომილებით უწმინდესის და უნეტარესის მოღვაწეობა ეპოქალურად ფასდება. შესაბამისად, ქვეყნისთვის და საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიისთვის 2026 წლის 17 მარტს ეპოქა დასრულდა. გაუფრთხილდით ერთმანეთს, იცოდეთ წარსული უკან აღარასდროს დაბრუნდება, იცით რამდენ რამეს ვინანებთ, რამდენი რამის შეცვლა მოგვინდება, მაგრამ ამაოდ მას სამუდამოდ წარსული მოგვტაცებს, წარსული რომელიც ვერასოდეს გახდება აწმყო. გიყვარდეთ ერთმანეთი, რადგან ხვალ შეიძლება გვიანი იყოს, ყოველი წამი დააფასეთ, ზოგჯერ შეიძლება იმ წამს ნატრობდე მთელი ცხოვრება. დაწერს პატრიარქობისას და დატოვებს გზავნილად, სხვა მრავალ გზავნილთან ერთად და მოყვასისა და ღმერთის სიყვარულთან ერთად უიმედობისას თავისთვის შემოძახებას მოუწოდებს ადამიანებს, მრევლს, სულიერ შვილებს, ვისზე ზრუნვაცა და ღმერთთან დაახლოებაც საკუთარი ცხოვრების მთავარ მიზნად აქცია. 1923 წელს ვლადიკავკაში დაბადებული ირაკლი შიოლაშვილის გზა ტაძრამდე ახალგაზრდობაშივე მივიდა. რუსეთის სასულიერო აკადემიის საუკეთესო მოსწრების მეორე კურსის სტუდენტი 24 წლის ასაკში უარს იტყვის საერო ცხოვრებაზე და კათოლიკოს მელქისედეკ მესამის ლოცვა კურთხევით ბერად აღიკვეცება. სწორედ ამ პერიოდიდან იწყება ერისკაცობაში ირაკლი შიოლაშვილის, ეკლესიურად კი ელია წინასწარმეტყველის საპატივცემულო ჩერჩეულის სახელის მატარებელი ილია შიოლაშვილის დიდი ისტორია. 20 წლის მანძილზე გაივლის სასულიერო იერარქიის ყველა საფეხურს და დადგება 1977 წელი, როდესაც კათოლიკოს პატრიარქის ქორეპისკოპოსს, ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტსა და წმინდა სინოდის განჩინებით პატრიარქის მოსახლედ დასახელებულ ილიას საქართველოს სამოციქულო ეკლესიის მე-12 კრება საპატრიარქოს ტახტის ახალ მემკვიდრედ აირჩევს. წმინდესმა სინოდმა წამოაყენა ჩემი კანდიდატურა საპატრიარქო ტახტზე ასარჩევად და მე მოგმართავთ ყველა დელეგატს. თქვენ ნუ მოგერიდებათ, უკეთ უკავთ თქვენ სხვა კანდიდატი. თქვენ შეგიძლიათ გადაშალოთ ის სახელი, რომელიც წერია იქ და დააწეროთ სხვა. შეთავაზებადვე დარჩება, ისევე როგორც მისი სახელი მთავარ კანდიდატად დელეგატთა ფურცლებზე და 1977 წლის 23 დეკემბერს სიონის საკათედრო ტაძარში შეკრებილი 45 წარმომადგენელი ერთხმად ერთიანი მხარდაჭერით გამოუცხადებს ნდობას საქართველოს ისტორიაში ყველაზე ახალგაზრდა პატრიარქს 44 წლის ილია მეორეს. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს და მცხეთა თბილისის მთავარ ეპისკოპოსს ახლად გამორჩეულ ილიას უფალურად აიღოს სათნოშენ და მადიდებელად. არჩევიდან ორ დღეში 1977 წლის 25 დეკემბერს ამჯერად სვეტიცხოვლის ტაძარში პატრიარქების კურთხევის ისტორიულ ნავსაყუდელში 151 პატრიარქის ინტრონიზაცია გაიმართება. ილია მეორეს აღსახდრებას სვეტიცხოვლის საკათედრო ტაძარში სომხეთისა და რუსეთის პატრიარქები, ასევე ბულგარეთის ეკლესიის მაღალი იერარქიის სასულიერო პირების დაესწრებიან. ხალხით სავსე სვეტიცხოველში 59 წლის წინ მრევლი პირველად მოისმენს ახალი პატრიარქის ქადაგებას. საკმარელო შვილებო, დებო და ძმებო, საკმარელო საქართველოს სამწყო, მეზეგნებული მათ ის უმძიმესი და ამავე დროს საპატიო მოვალეობა, რომელიც დღეს
ამ წმინდა ტაძრის თაღებს ხვეს და მას ისრა მაღალმა ღმერთმა. უმძიმესი და საპატიო მოვალეობა კი ერის სულიერი მამობის ჯვრის ტარების გარდა საბჭოთა პოლიტიკურ გადაწყვეტილებებთან დაპირისპირებასაც მოიცავდა. ქვეყანაში მხოლოდ 40-მდე ეკლესია მოქმედებდა. სინოდი 6 მღვდელმთავრისგან შედგებოდა. სამღვდელოება იდევნებოდა ტაძრების უმეტესობა ან დაკეტილი იყო, ანდაც მხოლოდ შენობის ფუნქციითა და არასაეკლესიო დანიშნულებით გახსნილი. პატრიარქი აქტიურად იყო ჩართული საზოგადოებრივ ცხოვრებაში. ის გვერდით ედგა სტუდენტებს 1978 წლის პროტესტში, როდესაც ისინი ქართული ენის დასაცავად ქუჩაში გამოვიდნენ. პატრიარქი რუსთაველზე გამოსული ხალხის გვერდით იდგა 1999 წლის 9 აპრილსაც. მე ახლა მაცნობეს, რომ საშიშროება რეალურია. შეიძლება ამ საშიშროებამდე დარჩა სულ რამდენიმე წუთი. ამიტომ ჩემო სულიერო შვილებო, გეძლევათ ლოცვა კურთხევა, რომ აბრძანდეთ ახლა და წავიდეთ ერთად ქაშვეთის წმინდა გიორგის ეკლესიაში. ილია მეორემ საკუთარ თავზე იტვირთა რუსეთის მიერ თითქმის 17 საუკუნოვანი ისტორიის მქონე ქართული ეკლესიისთვის გაუქმებული ავტოკეფალიის აღდგენაც. 13 წლის განმავლობაში მსოფლიო პატრიარქთან მიმდინარე მოლაპარაკებების, ქართულ მეცნიერებთან ერთად ისტორიული წყაროების მოძიებისა და ათონის მთიდან გამოწვეული დოკუმენტების დამუშავება შესწავლის შემდეგ 1990 წელს კონსტანტინოპოლმა საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალია აღდგენილად გამოაცხადა. საბჭოთა სისტემის დანგრევის შემდეგ აქტიურად დაიწყო გაუქმებული ეკლესია მონასტრების აღდგენა. მოიმატა სასულიერო პირების, ეპარქიებისა და მრევლის ოდენობამ. ილია მეორის პატრიარქობის 59 წლის თავზე საქართველოში 2000-ზე მეტი მოქმედი ეკლესია, მონასტერი და 3000-ზე მეტი სასულიერო პირია. ეპარქიების რაოდენობა 15-დან 46-მდე გაიზარდა. აშენდა სამების საკათედრო ტაძარი. ჩემი პატრიარქობა იყო მზიანი ღამე. ეს მზიანი ღამე გრძელდება, მაგრამ მალე გათენდება. მზიანი ღამე გაგრძელდა 59 წელი და ეს წლები იყო სავსე ვალდებულებებით, ქადაგებებით, დარიგებებით, მოწოდებებით, ერის მამის ცხოვრების სიმძიმით, იშვიათად ღიმილით და ზოგჯერ საჯაროდ ვერ დამალული ცრემლებიანი ტკივილით. ასეთი იყო 2008 წელიც, როდესაც რუსული აგრესიის შედეგად გარდაცვლილთა ცხედრების გადმოსვენების უფლება ოკუპანტმა ძალამ საქართველოს მხოლოდ მას შემდეგ მისცა, რაც ფრონტის ხაზზე 75 წლის პატრიარქი ჩავიდა. საოკუპაციო ზოლთან პატრიარქი ომიდან 7 წლის შემდეგაც დაბრუნდა. დადგება მალე დრო, როსაღებული იქნება სახშენელი ხვართები და გამთლიანდება ქართული მიწა და ქართული ხალხი. გაერთიანებული ქვეყნის ნახვა სრულიად საქართველოს კათალიკოს პატრიარქის, მცხეთა-თბილისის მთავარ ეპისკოპოსის, ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტისთვის სამწუხაროდ აუხდენელ ოცნებად დარჩა. პატრიარქობის 59 წელი სავსე იყო ქვეყნის სიყვარულზე, სამშობლოს მოფრთხილებაზე, ერთმანეთის პატივისცემაზე ქადაგებით. იმედია, რომ უფალი ხალხის ლოცვით გადააფარებს თავის კალთას საქართველოს და საქართველო იქნება უდებელი. საქართველო იქნება მთლიანი. საქართველოს დაუბრუნდება აფხაზეთი და სამაჩაბლო. მთელ საქართველოს გაძლევთ კურთხევას, გაახაროთ ერთმანეთი. წესად დაიდეთ ყველამ ისი არ დაღამდეს, რომ ერთ ადამიანს მაინც არ მიანიჭოთ სიხარული. ეს სიხარული გადაეცემა ჩვენს ოჯახებს და სრულიად საქართველოს. ილაპარაკეთ ადამიანებზე კარგი, მოუყევით ერთმანეთს სხვის კარგ თვისებებზე. წარმოიდგინეთ, როგორი ბედნიერი ხართ, როცა თქვენს თავზე კარგი გესმით. მიანიჭეთ ეს სიამოვნება სხვასაც. მოუწოდებდა მრევლს და თავადაც გასცემდა სითბოსა და სიყვარულს საუნარებლად. თავად უდიდესი და მძიმე ჯვრის მატარებელი. ალბათ ყველა მორწმუნე მართლმადიდებლისთვის იყო უდიდესი იმედი. ერწყლის ჯვარ. მერც დიდება. მე ამერესი ვარ. მას? არა. რადგან შევხვდი. კი როგორა? სადა? ისე მინახე ხარ. ხო რა. ილია მეორე. საქართველოს ეკლესიის ისტორიაში ილია მეორე ყველაზე დიდხანს იყო საპატრიარქოს ტახტის საჭეთ-მკრობელი. თაობათა უმეტესობას არც ახსოვს ქვეყნის სხვა პატრიარქი. 59 წელი ატარა სულიერი მამის სტატუსი. მანტია, სკიპტრა და მრევლის უდიდესი სიყვარული. თქვენი ლოცვები და თქვენი სიყვარული რომ არ ყოფილიყო,
მე ვერ გაუძლებდი ამ სიმძიმეს. ბევრისთვის სიმძიმე ღირსეულად ძიდა, ბევრს უყვარდა უპირობოდ, ბევრს ეიმედებოდა, ვიღაცა უფრო მეცელოდა მისგან, ვიღაცას უფრო აქტიურად სურდა ერის მამისგან, ერის კაცების პოლიტიკურ გადაწყვეტილებებზე მეტი მოესმინა. ალბათ იცოდა, რომ ქარიშხლებ გამოვლენ და ტურბულენტობაში მრავალგზის მოყოლილ ქვეყანაში რთული იქნებოდა იმ მიზნის მიღწევა, რომელიც პატრიარქობის პირველივე დღეებიდან დაისახა. ხალხი დაყოფილი იყო. ინტელიგენცია ცალკე იყო, პარტიულები ცალკე, უპარტიონი ცალკე, მორწმუნენი ცალკე, ურწმუნონი ცალკე და აი პირველი ასეთი ჩემი სურვილი იყო ის, რომ როგორღაც გამთლიანებულიყო ერი. ქვეყანაში ისევ ყავს გაყოფილი საზოგადოება, ზოგი ეკლესიასთან ახლოს და ზოგი ჩორს. პოლიტიკურად სხვადასხვა ბანაკებში მყოფნი და მათი მხარდამჭერები, მაგრამ ის, რაც სხვა ბევრ ამისთან ერთად უწმინდესმა და უნეტარესმა შეძლო, ამ დაყოფილი საზოგადოების გლოვაში გაერთიანებაა. 49 წლის წინ დაწყებული 151 კათალიკოს პატრიარქის ეპოქალური გზა გუშინ დასრულდა. დატოვა უდიდესი სამწყსო, მისი სულიერი შვილები და საქართველოს პატრიარქების ისტორიაში ყველაზე ხანგრძლივი პატრიარქობის მოღვაწეობა, რომელსაც თავად ისტორიაში აფასებს.